შერატონ ბათუმის ყოფილი თანამშრომელი სასტუმროს სამზარეულოში დაფიქსირებულ სანიტარულ დარღვევებზე საუბრობს. მარინა შავლისი, რომელიც სასტუმროში თითქმის ერთი წელი მუშაობდა, აცხადებს, რომ დაწესებულებაში საკვები ხშირად სანიტარული ნორმების დაცვის გარეშე მზადდება, რის შესახებაც ინფორმაცია სასტუმროს ხელმძღვანელობა ფლობს, თუმცა შესაბამის ზომებს ამდრომდე არ მიმართავს. მარინა შავლისი მიმდინარე ოქტომბრამდე შერატონ ბათუმში საკონდიტრო სექციაში მუშაობდა, თუმცა მან საკონტრაქტო ვადის ამოწურვამდე ცოტა ხნით ადრე სამსახური საკუთარი სურვილით დატოვა. დარღვევების სამსახველი ფოტომასალა მან ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც მიაწოდა. ამ ეტაპზე სასტუმრო პოზიცია ჩვენთვის უცნობია, ჩვენ შევეცდებით შერატონის ხელმძღვანელობის პასუხი მთავარ გამოშვებაში შემოგთავაზოთ. ეს არის უშველებელი ბრენდერი, აი ეს. ხა. ზუსტად რა კერძი იყო, არ ვიცი. საის ოსტრევით იყო რა, ტომატიანი. რეცხავენ. გავშტერდი, გავჩერდი და მეუბნები, რა შევთვით გოგოებოდა. აი, აი ეს ახლა დაინახეო პირველად, რომ დიხანია ამას უვაკეთებ თუ აი მორჩაო. ამას ურეცხავ თუ რომ ხვალო. პირველი ხვალო გავიტანო თუ სხვა კერძათო. 10-ის ნახევრის დაჭრილია საზამთრო ერთი უშველებელი კონტეინერი, დაჭრილია ნესვი ერთი უშველებელი კონტეინერი და გახსნილია კომპოტები, რომლებიც ხალხელშუა მჟავდება. თქო ვერ წარმოიდგენთ, როგორ სასტრაფოდ მჟავდება ზაფხულში. ეს ყველაფერი ჩასხმულია, ჩალაგებულია დესტროლით მაცივარში. ეს მე ჩადის სამზარეულოში ქვევით და დილიდან გას გარეთ, სადაც არის გაზები, ფეჩები, ხალხი მიდის, მოდის, ჯერ მტერი იყრება.